ეხა ესე ჩვენ წონაში ვბრუნდები რომ იცოდეთ მე სპორტებაზე ვარ დიეტაზე ვარ დიეტაზე ვარ ფოტოშოპის თავს ვგურ ძალიან მაგრად რა და 145 yeah 145 ბრუნდები და ACS კამარი ყაროჩაკ ძალიან ცუდი სისხლის ღვა წავა რა მე თუ გახსოვ ბოლოს აღარ მოსაბუდაბიში თუ რაღაცაში იყო ისა ბძოლა ხო ხოდა რამოდენიმე ჯერი მანდი იყო ვარიანტი რომ აი უპრობლემოთ უპრობლემოთ რომ მე მეჩხუბა რა და ბიჭო ამხდა ისეთ რომ ეხა ვიცოდეთ ან ეხა ეს UFC რომ სიტყვაზე ვიძახი ოდის მეთქი რომ ვიბრძოლო ეხლა მე მეთქი ოდის სანამ როდის რა იქნება ევროპაში ან რუსეთში მეთქი და უბრალოდ ლობინი მომიწევდა რა ვიცოდი და ну თავი შევიკავე ჯეჯრობი და გა უფრო იმიტომ რომ ACS ისე მომწონდა რომ ну ვარჩიე რომ ესე ACS-თან მეთანამშრომლოს თქვა და იქ ამეკეთებინე კონტაქტი და ну გავაკეთე კონტაქტი ACS-ში წამოვედი რა და ну სხვათა სიმართლე რო გითხრათ კმაყოფილი ვარ კმაყოფილი ვარ ხა თქო მეტი და მეტი გვინდა და მაგრამ აი ACS კამარი მინდა რომ მოვიგო ძალიან რა აი ძალიან დიდ მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. ჯერ იმიტომ რომ საქართველოს ისტორიაში ეს რაღაც არ მოხდა რა. საქართველოს სოფლიო ისტორიაში ხა ქართული ACS კამარი რაღაც და აი ну აი ძალიან რაღაც მოტივირებული ვარ ამ ორგანიზაციაზე და აი ძალიან დიდ კონკურენციას ხედავ და ძალიან აი სერიოზად აღვიქვა ესე გითხრათ და აი ერთი იმითაც არ მქონია სიტყვაზე ვიძახი ერთი წამიდაც აი UFC რაღაცა უფრო მეტი ისეთი თქვა აი ანუ რაღაცეთი მელოდება ანუ ხო ხდებით ასგეუნებად რაღაც გასაკუთრებოთ აი ვერ აღვიქო საერთოდ იმიტომ რომ აი ძალიან მინდა ACS კამარი რომ მოვიგო რა აი ეს არის ჩემი მიზანი ჩემი ნატურა რომ აი ეს კამარი მინდა რომ მოვიგო აი ამ წელს ჩვენ ACS კამარი უნდა მოვიგოთ ეს ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის აი ხა მით უმეტეს აი ყველაფერს ხა სულს გულს დებ აი მართლა ვარდიშობ როგორც მაყაშული უნდა ვარდიშობდეს და აი ну арасибулия რა ჩემთან შევიტან იმაზე რომ